გამარჯობათ. მე ისე წაგვიდეთ მანიკანს. განახეთ, სოდა შენ სტრეს ჩვენ სახს. აი ძალიან ლამაზი ადგილი ხე. ხეზია მოვედი, როგორც თქვენ ხედავთ. აი ქოი ჩვენი სახლი. აი იქით გამოქვაბული, რომელიც აი დასაწყის შენ ის აბჯარი შეოქმენი. Რა თქმა უნდა, როგორმე ჩავიდა კიდები არომთან და აი ეს ბუნებრივი მე დამჭედება ხე და დაგიბრუნდები როდესაც ჩვენ ბევრ ხეს მოვიპოვებთ. აი მეც დაგიბრუნდით. გონი 21 და 12 სხვადასხვანაირი ხომ? კი გამოგვატკება. ქვევით იმიტომ არის ესეთი ხმაური, ანუ აქ არა ხმაური. ქვევით იმიტომ არის ესეთი ხმაური, რადგან ნუ სტუმრები ყავს და ლაპარაკობენ. და არ შემჩნათ. და როგორც მოვნებოდით, გამოიწერეთ და დალაიქეთ ჩემი არხი. მე გონი კომენტარებში თუ მოგწონთ აი ეს აზრი, რომ წავიდნენ მოსკოვში. მეოთხე სეზონში. მეოთხე სეზონში ბევრი რამე არ მიკითხავ. აი, ჩემი აზრი. მაგარი რამ ძალიან ბევრი რამე მექნება შენ ახალი და ეხა დავიწყოთ ჩვენ დავამუშავოთ ყველა ხე. ასე ნუ ძალიან უცნაური სახლია, მაგრამ ის შეფასებებზე ხო არ ვართ, რომ ფილმე მოვიდე და შეაფასოს და მე 10000 ალმასი მოიქო. ეს რამის მაინც არ ვატარებთ. ერთი ხაზი როგორ ჩანდა, ჩი მილია ის გაკეთე. რა მაგ როგორ ჩავიდე ხა? უკვე დიდ შორში ვარ. აი ჩემი ხელი ისაც ჩასოშილია. ყველი განდის ხია. ერთი გული და კლებაც კი არ დაიწყო. ეხა იმე მოვა ცოტა ზედმეტ ნაწილებს, ისე რომ დააკვირდებით ზედმეტ ნაწილები კი მაქვს. ადამიანის სახლი ქონდა შეიძლება და რამე. ვიფიქრე ვიდეო როგორ გადავიღო რამე. ხო და როდესაც მაიკროფონი გადმოვიწერე, კიდე დღეს შემდგა მოვიფიქრე. მოდი თოდები YouTube-ზე ვიდეოებს როგორ ცხვებიდებენ. აი კიდევ დებ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრიც მაქვს. ერთი ჩემია, ერთი ჩემი მეგობრის
Ну, из этих ошибок он имас, а руководитель тренера у нас усидит хлопнул, ну, креативный, да, вот. А ну, схода своего гейма не было, как Майкрафт, а из мабати это рогатся, и все мы кидаем с холмой Майкрафт, из схода своего гейма не было, как да, я сейчас тут залез в судья, а ну, что с... Арам схват гантама шопс. Маграм миша кари башвия. Миси... Миси... Видео бью он архия ракс. Оха, видео бис. Ну и то не тиги ве чеми архия. Вети архидан ардепс. Упс, толя врода, он говорит, куфида. Это амчур дебанаха. Алтанай, нахит. Арис певрит квиша. Мица, алкши. Квиша. Каму чо? Квиша. Мети, если ты квиши дева. Упс. Бати чо. Ой, все, хо. А как панчар? Ой, как тоже панчар, что дева? А сам зовут Авал, аргигун утро. Сунгат Авал да играл чеби. Логот схой я кете миро. Сопельси паулин утро ик чебиан. А я мне асети Авал чеби на чолеби. Арми даро кадо. А карот Алши. Ах, чем? Да уйди не дал. Да гибну дебит. А, да и не ста гибну дебит. Арис. Эха. Мео вуалд. А, да. Ауа дебит. Да гибну дебит, рады ганнахет. Зайдем сюда. Ай. Дело кому ты сам, Томас. Рушим сахар, так и будем давить. Да, меня ваши не сахли. Так, тхот, комментарий, что это этот. Жоку ракеты там котан. Садац. Ой, задебт. Парги шуки мак, зайдем. Бегаем, то есть кавалаты. Слушай, слушай, так и будем витрать, как мы им дотрать от ян видео. Ай, мы цавики рандини, мы... Ану, мы с рандини, а экситали. Экситали, да, если я ромит, это цкальши, не лайнгерева. А горе, а мы дамат. Шагли, а цкальши, а шенат сахли, ромели цитали, а не лайнгерева, да. Иде там это вот, али сиз сизли, али. Вера то ведь так не гивен. А, так как.